მოგესალმებით. Მოგესალმებით. Გაიხსნა მე სხური ფესტივალი თუ არა ანსაბ მესხაც რომელსაც ნახევარ საუკუნეზე მეტი ისტორია აქვს. Პირველად ახალციხეში ტელეკომპანია მეცხრე არხის ორგანიზებით იმართება საქველმოქმედო ფესტივალი. დიდი მადლობა თითოეულ თქვენგან საქმობრძანებისთვის. Იმედია დღევანდელი დღის მიზანი გამართლდება. გავამართლებთ თითოეული ჩვენგანი. Და იმედი მაქვს რომ თითოეული თქვენთაგანი მიიღებთ მონაწილეობას ერთ-ერთ საქმეში, რომელსაც ამ შემთხვევაში ორგანიზებას უკეთეს ტელეკომპანია მეცხრე არხი. მიმესალმო ტელეკომპანია მეცხრე არხს აპლოდისმენტები მეგობრებო. დღევანდელი ღონისძიება მესხური ფესტივალი 2013 იმართება ტელეკომპანია მეცხრე არხის თავოსნობით და ამ აქცია შემოუერთა მრავალი მხარდამჭერი და სპონსორი. ამის გამოხატულებაა დღევანდელი დღე. დიდი მადლობა მინდა მე კიდევ ერთხელ მუნიციპალიტეტის სახელით, თქვენი სახელით მადლობა უთხრა. მეცხრე არხს ლამაზი იდეა მესხური ფესტივალი შემოიღო და ეს ტრადიციულად გაგრძელდებათ. გილოცავთ ყველას ამ ძალიან ლამაზ დღეს და ისურვებ, რომ ყოველი დღე ყოფილიყო ყველა თქვენთაგან ის ცხოვრებაში დღესასწაული და არა მარტო ეს. ერთმანეთს ძალიან დიდი მადლობა პირველი რიგში თქვენ რომ მობრძანდით. თქვენ რომ არა პრინციპში აზრი არ აქვს არანაირ ფესტივალს, ეს ყველაფერი თქვენთვის კეთდება. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. შემდგომში გაცილებით უფრო ფართომასშტაბიანი იქნება ეს ჩვენი ფესტივალი. უფრო მეტი ორგანიზაცია და კერძო პირი მიიღებს ამ ფესტივალში მონაწილეობას და ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენს სპონსორებს და მხარდამჭერებს.